ახე რავ ქალო, ხო ვარ მაგარი. არ ვარ მაგარი, რა ვგლიჯე. რა ოპელი დავაგდე? მოვაგრიალე თუ არა, მოვასისინე. გასხდეს ახლა შალიგია გულზე. ოპელი ქე მოასისინე ჩემო სიყვარულო, მაგრამ ნერვიულობ მაინც. სესხი რო გვაქვს გადასახდელი? ო, შენ კაც, მაგას გევისტუმრებ, დედას უტირებ რა. კაი ახლა, მაგრამ რა ფერ გეისტუმრებ მე? ქალო, მომისმინე, დედა შენი გევისტუმრე ბოლო-ბოლო და სესხი რაც რა არის, რამნაირი რომ ვერ გევისტუმრებ. შენ მიეწიე დედაჩემს. არა, რო არ უკბინო ამ დედაჩემს, ისე ვერ ისვენ. კარგი, კარგი, ქალო, კარგი, ნუ გედეირები ხანდახან, მიხუმრე, ქალო. იხუმრა ახლა. მომისმინე ახლა, აგერ, რა ვქნათ ახლა ეს ჩვენი შენაძენინ ამბავი არ უნდა აღვნიშნოთ? კი უნდა აღვნიშნოთ, მაგრამ რომელ კაფეში წევიდეთ, ჩემო სიყვარულო? კაფეში წყვილი ახლა მაგნაირ რაღაც ქმედების შედეგად არაფერი შეიძლება კაფეში აღვი აღვნიშნოთ საწოლში კაცო რა. კიდე დაულევია. რა დამილევია? აი დაუფიქრე. დამილევია კი არა ის საიდან მეიტანა? ხო, აპა, გეიმეორე ახლა მე რასაც ვიტყვი. ჩინელებმა ჩინეთიდან ჩაი ჩამეიტანეს. ჩაიდანში ჩაყარეს და ჩაადა ჩამოატარეს. კი ბატონო. ჰე, გეიმეორე. არ არის პრობლემა. რა ქვია? ჩინელებმა მაცადე. ჩინელებმა ჩაადა ჩამოატარეს. აი, შენ ჩაგატარე და ჩამოგატარე სასაფლაოსთან და რო აღარ მევიდა მიქელა გაბრიელი რო ჩაგატაროს. კარგი ქალო, კარგი, რა იყო, რა იყო? 100 გრამი დავლიე ქალო, პირიქით, მაგი კაი არის. ტემპერამენტს უმატებს, ტემპერამენტს. ტემპერამენტს კი არა, გადაბრუნდი იქით. დეიძინე და შენი ბუსუნი არ გევიგონო აქანა. ტემპერამენტს უმატებს ახლა. გადაბრუნდი რა, გადაბრუნდი, კარგად იყავ. კაი ახლა ბიჭო. შენ ასე მალე იღე ხელი იმერლობაზე. რა გიყავ? ასე ერთი თქმით უნდა გადაბრუნებულიყავი. რა ვიცი. გადმობრუნდი. ხო და მაგას გეუბნები, მივხედოთ საქმეს. დედა! ვაიმე დედა! ვის სიკვდილი ხარ რა? გამარჯობა მოგესალმებით, მე გახლავართ თქვენი კრედიტ ოფიცერი. ვაიმე. მე რა ბატონო ჯიჯიკო, თქვენ ჩვენს ბანკში აიღეთ სესხი ექვსწლიანი და მე ვალდებული ვარ თვალი ვადევნო თქვენ გადახდის უნარიანობას. მე ბიჭო, ჩემ გადახდის უნარიანობას და რას ხარ, ჩემ ძველთან პატარა ის მომინდა, რა ქვია, გურგანდელი გორგინელი, რა შუაში. იცით რა არის? მე ვალდებული ვარ თვალი ვადევნო, რომ თქვენ ცუდად არ გახდეთ. იქნებ ცუდად გახდეთ. და უნდა გიხდეთ ცუდად. რაიო? უნდა გიცოდოთ. არაფერი ცუდად საათივით მუშაობ, ჩემი გული გენაცვალე. გასაგებია. მაგრამ მე რა უნდა გითხრათ, ჩვენი კოდექსის თანახმად წერია, რომ მე თვალყური უნდა გადევნო თქვენ, შეიძლება ბავშვი გაგიჩნდეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ კიდევ ერთი ოჯახის წევრი მოგემატებათ და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ გადახდის უნარიანობა შეგიმცირდება. ამიტომ მე მზად ვარ თვალი ვადევნო თქვენს რას მელაპარაკებ, კაცო შენ? ანუ რას მეუბნები ეხლა 6 წლის სექსი არ შეიძლება? კი, როგორ არ შეიძლება, მაგრამ ჩემი მეთვალყურეობის ქვეშ. მე ნუ მიმაქცევ ყურადღებას. ნუ მიმაქცევ ყურადღებას. აი, სად მიდიხარ კაცო, ა? რას ქვია, სად მივდივარ, ქალო, სად მივდივარ და სამსახურში დღე და ღამე უნდა გავასწორო, რომ მალე გევისტუმრო ეს ესე თუ არა. ეგ 6 წელი არ ვაუყურ ამას. ფუ ჩემი კაი ახლა. მერე მე რა ვქნა ახლა, რა მეშველება? ნუ გეშინიათ ქალბატონო. ჩვენი ბანკი თქვენს გვერდითაა. უი! ეს სერვისიც თუ იყო ნამდვილად არ ვიცოდი.